ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებიდან საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. ამის შესახებ მან გუშინ პლატფორმა X-ზე დაწერა. ბაიდენი ამბობს, რომ ამერიკელ ხალხს ამ კვირის ბოლოს უფრო დეტალურად გაესაუბრება. 91 წლის პრეზიდენტი გამოქვეყნებულ წერილში წერს, რომ ეს გადაწყვეტილება დემოკრატიული პარტიისა და ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მიიღო. ბაიდენმა საარჩევნო კამპანიის დასრულების პარალელურად პარტიას პრეზიდენტობის კანდიდატად კამალა ჰარისი შესთავაზა, რომელიც ამ დრომდე ამერიკაში ვიცე-პრეზიდენტის პოსტს იკავებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი განზრახვა იყო ხელახლა არჩევა, მე მჯერა, რომ ჩემი პარტიისა და ქვეყნის საუკეთესო ინტერესებშია გვერდზე გადგომა და მხოლოდ ჩემი როგორც პრეზიდენტის მოვალეობების შესრულებაზე ვადის დარჩენილი პერიოდის განმავლობაში ფოკუსირება. მე გავესაუბრები ერთ ამ კვირის ბოლოს უფრო დეტალურად ჩემი გადაწყვეტილების შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა კამალა ჰარისმა თქვა, რომ ის მადლიერებით იღებს ჯო ბაიდენის მხარდაჭერას, რომელმაც უარი თქვა წინა საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობაზე და დემოკრატიული პარტიის კანდიდატად მისი წარდგენა შესთავაზა. კამალა ჰარისის თქმით, ბაიდენის გადაწყვეტილება არჩევნებიდან გასვლის შესახებ პატრიოტიზმის მაგალითია. ჩემთვის პატივია პრეზიდენტის მხარდაჭერა და ვაპირებ მივაღწიო ჩემს ნომინირებას კანდიდატად. მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ გავაერთიანო დემოკრატიული პარტია და გავაერთიანოთ ჩვენი ერი. იმისთვის, რომ დავამარცხოთ დონალდ ტრამპი. არჩევნებამდე 107 დღეა. ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ და გავიმარჯვებთ ერთად. დემოკრატებს ახალი საპრეზიდენტო კანდიდატი ოფიციალურად ჯერ არ ჰყავთ. მიუხედავად იმისა, რომ ბაიდენმა ჰარის მხარდაჭერა გამოუცხადა, არ შეიძლება ითქვას, რომ მას კონკურენტები არ ეყოლება. მედია წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ ჰარისმა უკვე დაიწყო სატელეფონო ზარების განხორციელება გამოჩენილი დემოკრატების, მათ შორის დეპუტატებისა და გუბერნატორების მხარდაჭერის უზრუნველსაყოფად. ვიცე-პრეზიდენტმა უკვე მოიპოვა ბილ და ჰილარი კლინტონების მხარდაჭერაც, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ბარაკ ობამასა და ნენსი პელოსის პოზიცია, რომლებიც დემოკრატიულ პარტიაში დიდი გავლენით სარგებლობენ. კენჭისყრა დემოკრატიული პარტიის ეროვნულ ლობაზე გამართება, რომელიც ჩიკაგოში 19 აგვისტოს უნდა გაიხსნას. იმ შემთხვევაში, თუ დემოკრატები ერთიან კანდიდატზე ვერ შეთანხმდებიან, მაშინ მათ ყრილობაზე იმ პროცედურის გავლა მოუწევთ, რასაც 1968 წლის შემდეგ ადგილი აღარ ჰქონია. დემოკრატებმა შესაძლოა რამდენიმე კანდიდატი დაასახელონ და მათგან ერთი ღია კენჭისყრით აირჩიონ. თუ ხმათა უმრავლესობას ვერც ერთი მათგანი ვერ მოიპოვებს, მაშინ პროცესში სუპერდელეგატები, ანუ პარტიის ლიდერები და ოფიციალური პირები ჩაერთვებიან. მათ ხმას სასურველ კანდიდატს მანამ უნდა მისცენ, სანამ გამარჯვებული არ გამოვლინდება. ჯო ბაიდენის გადაწყვეტილება საპრეზიდენტო არჩევნებზე კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით რესპუბლიკელების კანდიდატი დონალდ ტრამპი საკუთარ სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. მან დაწერა, რომ ბაიდენი არ არის შესაფერისი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის და არც არასდროს ყოფილა. ტრამპი გამოეხმაურა კამალა ჰარისის კანდიდატურის შეთავაზებასაც და თქვა, რომ ჰარისის დამარცხება 5 ნოემბრის არჩევნებში უფრო ადვილი იქნება ვიდრე ბაიდენის. კორუმპირებული ბაიდენი არ იყო მზად საპრეზიდენტო კანდიდატობისთვის და რა თქმა უნდა ის არ არის მზად იმსახუროს და არც არასდროს ყოფილა. მან პრეზიდენტის პოსტი მხოლოდ ციცრუით, ყალბიამბებითა და თავის სარდაფში გამოკეტვით მოიპოვა. ყველა მის გარშემო, მათ შორის მისმა ექიმმა და მედიამ იცოდა, რომ მას არ შეეძლო პრეზიდენტი ყოფილიყო და არც იყო. ჩვენ ძალიან დავზარალდით მისი პრეზიდენტობის გამო, მაგრამ ძალიან სწრაფად გამოვასწორებთ მის მიერ მიყენებულ ზარალს. ჯო ბაიდენის კანდიდატურის ჩანაცვლების აუცილებლობაზე საუბარი განსაკუთრებით გააქტიურდა დონალდ ტრამპთან წაგებული დებატების შემდეგ. ტრამპზე მომხდარი თავდასხმის შემდეგ კი ბაიდენს თავისი თანაპარტიელები 40-მდე კანონმდებელი მოუწოდებდა ჩამოშორებოდა საპრეზიდენტო არჩევნებს. ჯო ბაიდენის მიერ კანდიდატურის მოხსნას დემოკრატიული პარტიის შემომწირველთა ნაწილიც აქტიურად ითხოვდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი კამპანიის ფინანსურ უზრუნველყოფაზე უარს აცხადებდნენ. ქართული ოცნება ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მხარს დონალდ ტრამპს უჭერს. პრემიერმა კობახიძემ დღეს ივანიშვილის რიტორიკა გაიმეორა და თქვა, რომ ტრამპის გამარჯვების შემთხვევაში ომი უკრაინაში მალე დასრულდება და ამერიკა საქართველოს ურთიერთობები გაჯანსაღდება. თუმცა კობახიძემ კვლავ არაფერი თქვა, როგორ აპირებენ ტრამპთან თანამშრომლობას მაშინ, როცა ჩინეთი ოცნების ხელისუფლებამ საქართველოს სტრატეგიულ მოკავშირედ გამოაცხადა. მაშინ, როცა ივანიშვილის პარტია საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების კანდიდატს გულშემატკივრობს, ტრამპის წინასაარჩევნო შეხვედრებს საქართველოს დან თინა ბოკუჩავას ხელმძღვანელობით მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის დელეგაცია ესწრებოდა. ამ ყველაფრის მიუხედავად, ქართული ოცნება ფსონს მაინც ტრამპის გამარჯვებას ედებს. რესპუბლიკელების საპრეზიდენტო კანდიდატს მხარდაჭერას უცხადებს ირაკლი ზარქუაც. ტრამპი თუ გამარჯვებს არჩევნებში, უკრაინაში ომი უფრო მალე დასრულდება და შესაბამისად უფრო მალე დამშვიდდება ჩვენი რეგიონი, რაც შეცვლის დამოკიდებულებას კონკრეტულად საქართველოს მიმართაც. თუ იქნება მშვიდობა რეგიონში, საქართველოს მიმართ დამოკიდებულებაც შეიცვლება. ნუ ეს არის ერთ-ერთი რაც შეიძლება ერთგვა სამასთან დაკავშირებით დანარჩენი არის ამერიკელი ხალხის არჩევანი, ამერიკელმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ვინ იქნება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. რამდენიმე თვის წინ, როდესაც დავიწყე რომ დავთქვი პირდაპირ, პირადად მევიყავი რომ ტრამპს უჭერ ხარს, იმიტომ რომ მგონია რომ ის არის მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისთვის. რატომ? იმიტომ კი არა რომ
Trump is president at Gachte Botora, Meurat Resit Hodaroak, so Morcha, Abba Sakartuara. It's a process. That's a strapataric sliver with Gomit. Trump quit from Trump is most Lanishnaus, Omis Dan Taurebas, Regiush. Romel Sarim Stone, Gamuzo, Chen Regionistus. Omis Dan Taureba, Nishnaus Rom, Meure Prontis, as it got Meure Prontis Gaxnis, Valdebuleba, the Mothona, the Bullingi. Ჩვენი მთავრობის მიმართ მოგვეხსნებოდა მაქსიმალურად. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა ამბობს, რომ ივანიშვილის პროპაგანდა თითქოს ტრამპის პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების აღდგენას შეძლებს მტკნარი სიცრუე. ბოკუჩავას თქმით, სანქციების დაწესების ინიციატივა კონგრესში სწორედ ტრამპის მხარდამჭერ კონგრესმენს ეკუთვნის. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტთან დაკავშირებით შემაჯამებელ ბრიფინგზე ბოკუჩავამ განაცხადა, რომ ურთიერთობის აღდგენა შესაძლებელი არა ამერიკის შეერთებულ შტატებში ხელისუფლების ცვლილებით, არამედ საქართველოში ხელისუფლების შეცვლით. Ეს იყო რესპუბლიკური პარტიის ყველაზე დიდი და ყველაზე მნიშვნელოვანი წინასაარჩევნო ყრილობა, რომელსაც ესწრებოდა 50,000 ამერიკელი რესპუბლიკელი და რომელსაც საქართველოდან პოლიტიკური პარტიებიდან ესწრებოდა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ივანიშვილის პროპაგანდა თითქოს დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ის შეძლებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის აღდგენას არის მტკნარი სიცრუე. Და საქართველოს მოქალაქეების შეცდომაში შეყვანის მორიგი მცდელობა. ივანიშვილის და მისი გარემოცვის წინააღმდეგ სანქციების დაწესების ინიციატივა კონგრესში სწორედ ტრამპის მხარდამჭერ კონგრესმენს ეკუთვნის, რომელსაც მხარი დაუჭირა კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სრულმა შემადგენლობამ. ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას აქვს ორ პარტიული მხარდაჭერა დემოკრატებისგან ისევე როგორც რესპუბლიკელებისგან. შეუძლებელია დონალდ ტრამპის და ივანიშვილის სტრატეგიული ინტერესები ერთმანეთს დაემთხვეს მაშინ, როდესაც ივანიშვილი რუსეთის გამარჯვებაზე დებს ფსონს. Მაშინ, როდესაც დონალდ ტრამპი ძლიერი ამერიკის და შესაბამისად დასავლეთისა და უკრაინის ერთობლივი გამარჯვების ფლაგმანია. Მეტიც, დონალდ ტრამპი იქნება შეუწყნარებელი ჩინეთის გავლენების გაძლიერების მიმართ, მაშინ როდესაც ივანიშვილმა ამერიკელები განდევნა ანაკლიის პორტიდან და შავ ზღვაზე სტრატეგიული პორტის მშენებლობა და შესაბამისი გავლენა ამერიკელების ნაცვლად ამერიკელების მიერ სანქცირებულ ჩინურ კომპანიას გადაუვოცა. MGIDG საქართველოში ახალი ორგანიზაცია დაფუძნდა, რომელიც ემიგრანტებს 2024 წლის არჩევნებში მონაწილეობაში დაეხმარება. ვებგვერდის პრეზენტაცია ექსპო ჯორჯიაში დღეს გაიმართა. ვებგვერდზე არჩევნებში მონაწილეობის მსურველი ემიგრანტები უნდა დარეგისტრირდნენ, რათა მისი მეშვეობით შემდგომ მათი საარჩევნო უბნებამდე მიყვანის ორგანიზება გახდეს შესაძლებელი. საჭიროების შემთხვევაში უბნებამდე მათ ავტობუსებით მიიყვანენ. ამ მოქცევების შესახებ ინფორმაცია დაცული იქნება და სხვა ქვეყნის საიმიგრაციო სამსახურს არ გადაეცემა. დამფუძნებლების თქმით, საიტის შექმნის მიზანია არჩევნებში მონაწილეობა დამატებით 200,000-მა ემიგრანტმა შეძლოს. დამფუძნებლებს შორის არიან სოფო ჯაფარიძე, ეკა მიშველაძე, ბაჩანა შენგელია და საზოგადოებისთვის ცნობილი სხვა პირები. ვესაუბრეთ უამრავ ემიგრანტს, რომლებმაც ჩვენამდე მოიტანეს საკუთარი ისტორიები და პრობლემები. ყველაზე დიდი ემოცია მოყვა იმ განცდას, სადაც ისინი აღნიშნავენ, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო არ აქვთ შესაძლებლობა გამოიყენონ ყველაზე დიდი და ფუნდამენტალური უფლება. გააკეთონ მათი საკუთარი არჩევანი. და სწორედ ამიტომ დღეს დაიბადა MGIDG. MGIDG, რომელიც იქნება ხიდი ჩვენსა და ემიგრანტებს შორის. რადგან რა მნიშვნელობა აქვს, სად გიყვარს ქვეყანა და როგორ ატარებ მას გულში. საზღვრის შიგნით თუ მის გარეთ. როგორც ბატონი ოთარჭილაძე იტყოდა. სამშობლო არის ჩვენი ჯილდოც და სასჯელიც. Ამიტომ ჩვენ მას მხოლოდ ერთიანობა და სიყვარული უნდა დავანახოთ. ახალგაზრდების საკმაო ნაწილი არის საწუხართო სავენიეროთ გასული განათლების მისაღებად ემიგრაციაში. ამიტომ მათ უწევთ 26 ოქტომბერს საზღვარგარეთ ყოფნა.
ვიცი რომ მზად არიან ისინი წავიდნენ არჩევნებზე დააფიქსირონ საკუთარი არჩევანი, თუმცა ჩვენ ჩვენი გუნდი გიწვით ხელს და მოგმართავთ იმისთვის რომ ნებისმიერ ბარიერი რაც შეიძლება ხელოვნურად შეგექმნათ, ჩვენ ვიდგებით თქვენ გვერდში, იქნება ეს რაღაცა კონკრეტულ კითხვებზე პასუხის გაცემა, ტრანსპორტირებაში დახმარება, თუ ასე შემდეგ, მინდა მოგმართოთ რომ შემოგვიერთეთ mguides.gz-ზე და რეგისტრირდეთ და იყოთ ამ ბრძოლაში ჩვენთან ერთად, ჩვენ ყველანი აუცილებლად შევძლებთ 26 ოქტომბერი ვაქციოთ ისტორიული გამარჯვების დღეთ. თბილისის საქალაქო სასამართლომ შეაჩერა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრად კახა წიქარიშვილის დანიშნვის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის 2024 წლის 15 ივლისის განკარგულების მოქმედება. განცხადებაში, რომელიც სასამართლომ გამოაქვეყნა, წერია, რომ 2024 წლის 22 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიამ წარმოებაში მიიღო მანუჩარ კაკოჩაშვილის სარჩელი. კაკოჩაშვილმა, რომელიც წიქარიშვილთან ერთად საბჭოს წევრის შესარჩევ კონკურსში მონაწილეობდა, მოითხოვა საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად კახა წიქარიშვილის დანიშნვის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის განკარგულების ბათილა ცნობა და ახალი აქტის გამოცემა. კერძოდ, საქართველოს პრეზიდენტისათვის საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად მოსარჩელის მანუჩარ კაკოჩაშვილის დანიშნვის დავალება. სასამართლოს გადაწყვეტილებით სამართალწარმოების დასრულებამდე შეჩერდა საქართველოს პრეზიდენტის 2024 წლის 15 ივლისის განკარგულების მოქმედება. ამით სასამართლომ დააკმაყოფილა კაკოჩაშვილის შუამდგომლობა სარჩელის უზრუნველყოფის შესახებ. სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივანმა გიორგი მსხილაძემ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრის დანიშნვის კონსტიტუციური აქტის შეჩერება პრეზიდენტის უფლებამოსილებაში უპრეცედენტო ჩარევა. მსხილაძემ დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო თანამეგობრობას, საერთაშორისო ორგანიზაციებს რეაგირებისკენ მოუწოდა. დღეს საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო რამ მოხდა, ამჯერად უკვე საქართველოს სასამართლო ხელისუფლება პირდაპირ და უკანონო ჩაერდია პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში და შეაჩერა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრის დანიშნვის კონსტიტუციური აქტი. მაშინ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით აქვს სრული უფლებამოსილება ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება შეარჩევს და დანიშნოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი. პირველი, თქვენ ამ თვითნებობის უფლება არ გაქვთ. მეორე, ეს არის ხელისუფლების დანაწილების პრინციპის დარღვევა. მესამე, ეს არის კიდევ ერთი დასტური სასამართლოს კანონი მართველობის, რომლისთვისაც ერთი განსხვავებული აზრიც კი მიუღებელია იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ეს არის პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში უპრეცედენტო ჩარევა, მიუღებელი საქართველოს კონსტიტუციური წესრიგისთვის. დღეს გაუგონოთ რა ხდება. ეს უკვე მთლიანად ქვეყნის ტრაგედიაა. ყველამ უნდა იცოდეს, რომ არავის აქვს უფლება დემოკრატიულად ხალხის მიერ არჩეული სახელმწიფოს მეთაურს წაართვას მისთვის კონსტიტუციურად მინიჭებული უფლებამოსილება. მიმართავს საზოგადოებას, დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო თანამეგობრობას, საერთაშორისო ორგანიზაციებს, ეუთოოდირს, რომლის წარმომადგენლებიც აკვირდებოდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის კანდიდატურის შერჩევის პროცესს. ეს იყო გამჭვირვალე პროცესი. მიმართავ და მოუწოდებ ყველას აღნიშნულ საკითხზე მოახდინონ სათანადო რეაგირებები. რუსული კანონის წინააღმდეგ პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიერ საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილ სარჩელს პრემიერი ირაკლი კობახიძე ეხმაურება და ამბობს, რომ გამჭვირვალობის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელს ვერავითარი პერსპექტივა ვერ ექნება. კობახიძე ამბობს, რომ ამ ჟესტით სალომე ზურაბიშვილმა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია აღიარა. მგონია რომ ამ სარჩელს ვერავითარი პერსპექტივა ვერ ექნება, შეუძლებელია უბრალოდ იმის ტკიცება, რომ გამჭვირვალობა არის ცუდი, სამართლებრივად არის არასწორი, ამის ტკიცება არის უბრალოდ შეუძლებელი. ერთი დადებითი მხარე, რაც აქვს ამ სარჩელს, არის ის, რომ სალომე ზურაბიშვილმა დაუშვა შეცდომა, აღიარა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია, იმ სასამართლოს ლეგიტიმაცია, რომელმაც სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის დამღვევად გამოაცხადა, ამით მან აღიარა, რომ ქვეყანას ხავს კონსტიტუციის დამღვევი პრეზიდენტი, თავადვე აღიარებს ამ ფაქტს, რაც არის ძალიან კარგი. რაც ხება სარჩელს, კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ გამჭვირვალობის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელს ვერც სამართლებრივი და ვერც ვერანაირი თვალსაზრისით ვერავითარი პერსპექტივა ვერ ექნება. ირაკლი კობახიძის განცხადება, რომ პრეზიდენტის სარჩელს ვერანაირი პერსპექტივა ვერ ექნება, არ უკვირთო ოპოზიციაში. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილების გადამეტებაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ კობახიძე სასამართლოს მითითებებს არ უნდა აძლევდეს. განხილვით შესაძლებელია საკონსტიტუციო სასამართლომ განიხილოს სარჩელი, თუმცა ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს შეძლებს გადააბიჯოს
პოლიტიკურ კონიუნქტურას და პოლიტიკურ გავლენებს და მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება ამის ილუზია მე პირადად არ მაქვს, მათ შორის განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ სწორედ პოლიტიკური დაკვეთა შეასრულა პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის პროცესში. მიუხედავად იმ მოცემულობისა, რომ ივანიშვილის მიერ მიტაცებულია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, მათ შორის სასამართლოები და მათი გამოყენება ხდება პოლიტიკურ ინსტრუმენტებად, ჩვენ ფორმალურად მაინც ყველა გზა, ყველა ინსტანცია უნდა გამოვიყენოთ და ამოვწუროთ. ეს ფიქრობ, რომ მათ შორის მნიშვნელოვანი იქნება ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. Და ამიტომ ოპოზიციონერ კოლეგებთან ერთად ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ამ სარჩელის მომზადებაში. რუსული კანონის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი ოპოზიციონერ დეპუტატებსაც შეაქვთ. ოპოზიციონერი დეპუტატები რუსული კანონის, კონსტიტუციის 22 და 78 მუხლებთან შეუსაბამობის დადასტურებასა და მის გაუქმებას ითხოვენ. არსებული ინფორმაციით სარჩელს ხელს 32 დეპუტატი მოაწერს. ოპოზიციონერი დეპუტატების სარჩელს არ უერთდება პარტია გირჩი. ამის მიზეზად პარტიაში აცხადებენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს დამოუკიდებლობის არ სჯერათ. მიზანია საქართველოს გადარჩენა. ოცნებამ გადაწყვიტა კონსტიტუციის ფერქეშ გათელვით, ზნეობის, მორალის, სახელმწიფო ინტერესების, ეროვნული ინტერესების ფერქეშ გათელვით, საქართველო შეატრიალოს იქეთ, საიდანაც 200 წელზე მეტია გამოსვლას ვლამობთ. და ჩვენ ყველამ თქვით, ეს პოლიტიკური თემა არ არის, ეს არის ეროვნული თემა, ყველას, ვისაც რა შეგვიძლია. უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ ეს ვერ შეძლოს. ცხადია, მთავარი ამბავი იქნება 26 ოქტომბერს, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, მაგრამ მანამდე სასამართლოში წასვლაა შესაძლებელი. მე ვდივარ სასამართლოში. პარლამენტში იყო გამათი და დებატები შესაძლებელი. გამათობდით პარლამენტში. ქუჩაში დგომა იყო საჭირო ჩვენს მოქალაქეებთან ერთად. ვიდეკით იქ. სტრასბურგში წასვლა იქნება საჭირო, წავალთ იქაც. ასე რომ ეს არის ის თემა, რომელიც არის ზეპარტიული, ზეპოლიტიკური. ეს არ ეხება მიმდინარე თემებს, არ ეხება უახლოეს 2 წელიწადს, 4 წელიწადს. ეს ახება ქვეყნის მომავალს, აი წარსულიდან, საუკუნეებიდან მომავალ გზას, რომელიც უნდა სწორად გაგრძელდეს და ამიტომაც ამ სარჩელს გავაგზავნით ჩვენ სასამართლოში. სარჩელს მომზადებთ იმიტომ, რომ ამ კანონთან მიმართებით ახარ დარჩა აბსოლუტურად არავინ, ვინც არ საუბრობდეს იმაზე, რომ ეს არის ქვეყნის განვითარების და კონსტიტუციის საწინააღმდეგო. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველები ვიყავით მათ შორის, იმ ადამიანებს შორის, ვინც თქვა, რომ ამ კანონის მოქმედება ზღუდავს ქვეყნის განვითარებას და ის რიტორიკა, რომ თითქოს ეს კანონი რაიმე ფორმით, მსგავსი ფორმით მოქმედებს სხვა ქვეყანაში, არის ასე ვთქვათ, სიცრუის პროპაგანდის ნაწილი, რომელსაც ქართული ოცნება აღვივებს. ამიტომ ამ ქვეყანაში ეხლა ხელისუფლება შეიცვლება, სასამართლოს დამოუკიდებელი გახდება და ძალიან მკაფიოდ დაინახა საზოგადოება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ, რომ რეალურად ეს კანონი იყო საწინააღმდეგო ქვეყნის კონსტიტუციის და არის საწინააღმდეგო ქვეყნის კონსტიტუციის. ამიტომ ვართ ჩვენ თანაავტორები ამ სარჩელს. საკონსტიტუციო სასამართლომ საქართველოს პრეზიდენტის სარჩელი დაარეგისტრირა, რომლითაც ზურაბიშვილი რუსული კანონის გაუქმებას ითხოვს. სარჩელის რეგისტრაცია აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ საქმე განსახილველად გადაეგზავნოს პლენუმ სასამართლოს სრულ შემადგენლობას. პრეზიდენტს ამდრომდე არასდროს მიუმართავს საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. ეს საქმე პრეცედენტულია კიდევ ერთი მიზეზით. აქამდე მოსამართლეებს არასდროს უმჟელიათ კონსტიტუციის 78 მუხლის დარღვევაზე. ამ მუხლის მიხედვით კონსტიტუციურმა ორგანოებმა ყველა ზომა უნდა მიიღონ ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. როგორც პრეზიდენტი, ასევე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელთან ერთად დროებითი ღონისძიების სახით რუსულ კანონში შეტანილი არაკონსტიტუციური ნორმების ამოქმედების შეჩერებას მოითხოვენ. იმდრომდე სანამ სასამართლო საქმეს არსებითად განიხილავს. პრეზიდენტის საკონსტიტუციო სასამართლოს რუსული კანონის წინააღმდეგ სარჩელით არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებმაც მიმართეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უკრაინაში მებრძოლ ქართველებსა და ომის ვეტერანებს გადატრიალების მუხლით გამოკითხვაზე იბარებს. ომის ვეტერანი კონსტანტინე ჯღამაია, რომელიც დღეს სუში იყო დაბარებული უწყებაში, მივიდა, თუმცა გამოკითხვაზე უარი განაცხადა. ჯღამაიამ გადაწყვეტა ჩვენება მხოლოდ მაგისტრი მოსამართლის წინაშე მისცეს. წინასწარი ინფორმაციით გამომძიებლებს კითხვები ტერორიზმის და სახელმწიფო გადატრიალების საქმეებზე აქვთ. უკრაინაში მებრძოლი ქართველები ლილუაშვილის უწყებას უნდობლობას უცხადებენ და ფიქრობენ, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. მის დაბადებას ალბათ მის ცხოვრების სტილს და იმას, რომ ბრძოლობდა უკრაინაში, სადაც იბრძოდა
ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ და ქართულ ინტერესებს იქაც იცავდა. ერთია ჩვენ რა საუბრობთ, მეორეა კონკრეტულად რა მტკიცებულებებია საქმე. ჩვენ უნდა ვიმსჯელთ იურიდიულად და რა კონკრეტულად რაღაც. აპირებს თანამშრომლობას გააპირებს კითხვებზე პასუხის გაცემას. თანამშრომლობას რა თქმა უნდა შევალთ, სწორედ ამიტომ ვართ მოსული და დაველაპარაკებით. ამ შემთხვევაში კანონით სრულად აკუფლება ბატონ კონსტანტინეს მიიღოს ინფორმაცია კონკრეტულად რასაკვესთან დაკავშირებით არის დაბარებული, რომელი მუხლებით არის. შემდგომში ბატონი კონსტანტინე, ჩემი დაწესებულება გადაწყვეტს კონკრეტულად აქ მიცეს ჩვენებას თუ სასამართლოში. ჩემთან შედგა კომუნიკაცია გუშინწელს საღამოთი, მაგრამ ზარი რომელიც შემოვიდა იყო დახურული. კითხე ვინაობა თუ ვინ მიკავშირდებოდა, რომელი უწყება იყო, რაზეც პასუხი ვერ მივიღე. ამიტომ მან ჩემგან მიიღო შესაბამისი პასუხი. მე არა ვარ ოფიციალურად დაბარებული სახელმწიფო უწყებაში, თუმცა დაბარების შემთხვევაში მე მზად ვარ გამოვცხადდე ვითანამშრომლო გამოძიებასთან და ამ აბსურდულ და ბოდუაზე შესაბამისი პასუხი გავას. აუცილებლად მაგისტრი მოსამართლის წინაშე დაბარების შემთხვევაში მე მივცემ გავცემ კითხვებს პასუხს. რადგანაც მე პირადად არანაირი დობა არ გამაჩნია ამ უცხების, რომელსაც კიდევ ერთხელ ვეძახი, ეს არის ჩაულებები რუსული ფსბ-ს ერთ-ერთი სატელიტი, შეიძლება ესე ითქვას და გონის. დღეს ჩემი თანამებრძოლი, ჩემი მეგობარი კონსტანტინე ჯღამაია არის ოფიციალურად დაბარებული აი ამ შენობაში, შენობას რომელსაც როგორცაც პერიოდულად ნახულობენ რაღაც აბდაუდა სიზმრებს. ეს ისურებად გადატრიალებები, ამბოხებები და ასე შემდეგ. ეს არის სასაცილო სრული ამ სიტყვის ნიშნულობით. ჩვენ 30 წელზე მეტია საქართველოს ბევრი მოქალაქე, პატრიოტი იბრძვის რუსული ტერორიზმის წინააღმდეგ. რუსეთი არის ტერორისტული ქვეყანა, ბოროტების იმპერია. მას აქვს ოკუპირებული ჩვენი 20%-ზე მეტი, მათ შორის ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე მეგობარი არის გარდაცვლილი საომარი მოქმედებების დროს კონკრეტულად და უშუალოდ რუსული ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ინფორმაცია ჩვენ კონკრეტული არ აგვაქვს თუ რა საქმესთან დაკავშირებით იბარებენ ჩვენს მეგობრებს, მათ შორის ჩემს კონსტანტინე ჯღამაიას, თუმცა ერთი რამ ფაქტია, რომ დღევანდელ საქართველოში რუსულ ხელისუფლებას ძალიან აწუხებს პატრიოტი მეომრების თავისუფლად გადაადგილება საქართველოში, ხას უსვამ თავისუფლად გადაადგილებას და ცხოვრება საქართველოში. ამიტომ ამათგან არაფერი გასაკვირი არ არის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის როგორც ერთი ადამიანისთვის, რომ რუსეთის ფედერაციიდან მიღებული აქვს დირექტივები, რაც შეიძლება მაქსიმალურად იქნას შეზღუდული საქართველოში იმ მეომრების უფლებები, რომლებიც უკრაინაში იცავდნენ როგორც საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში იღებდნენ მონაწილეობას. მანამდე გამოკითხვის შესახებ უწყება ნადიმ ხმალაძემ, ვაჟა ცეცაძემ და ლაშა ჭიღლაძემ მიიღეს. ისინი ამბობენ, რომ საქმეს რეალური სამართლებრივი საფუძველი არ აქვს და დარწმუნებულები არიან, რომ ხელისუფლებას მათი დასჯა რუსულ აგრესიასთან ბრძოლისა და თბილისში რუსული კანონის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებში მონაწილეობის გამოსურს.